მხატვარი, ზალ სულაკაროშე მოგვერთდა დილომშვიდობისამ. დილომშვიდობისამ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზენებისთვის. ერთი დიდი მადლობა და გილოცავთ ამდენ შობა ახალს. დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ და თქვენ განსაკუთრებულად ემზადებით შობა ახალისთვის, თქვენი სტუდია ხო, როგორც ვიცი. დაძვის ხეს ღონისძიება. კი, ეს თვითონ ცენტრში, იმიტომ რომ აი ჩვენ ბავშვობაში ხო იყო რომ დავდგირდით ხოლმე ნაძვის ხის ზეიმზე და იქ რაღაცა დედმაროზის ტიპაჟი იყო ხოლმე და რაღაც გაქუცული სათამაშო რაღაც აი ცუდი ბავშვობა ქონდა კომუნისტებისთვის. ხოლმე ეხლა ჩვენ აი ის რაც დააკვირდები რაც გვაკლია იმას იმ ოცნებას უსრულებთ ეხლანდელ ბავშვებს რა და ვცდილობთ რომ აი აი ბავშვების ოცნების ასრულება რაში გამოიხება? Ну, საჩუქარი ხო აუცილებელია. მაგის გარეშე ზეიმი არ არსებობს და ყველანაირი ზღაპრის გმირი რო თავს გახვევია თავისი თოვლის პაპით, თუ როგორ ქვია, სანტა კლაუსით. ბავშვს რაც უნდა რომ ზეიმში და იმ ზღაპარში უნდა აღმოჩნდეს. ყველა შემთხვევაში ვცდილობთ რომ ბავშვებს გაულამაზოთ ცხოვრება. ძალიან კარგი. სტუდიაზე საუბრობ და უნდა დავიწყოთ ალბათ თავიდან, ხო, მართებული იქნება. კი. საიდან დაიწყო და როგორ და საიდან და რანაირად დაიწყო ეს ყველაფერი მოგვიყევით. სუსუთავიდან? აი, მოგლით ვიტყვი 17 წლის წინ. 17 წლის წინ. ჩემი შვილი, რომელიც უკვე ახლა დიდი კაცია, სვათაშორის მეორე მასშტაბებელიც კი იყო ჩემს სტუდიაში ერთი პერიოდი. დავიყვანე ხატვაზე. და რომ მივიყვანე, განა იმიტომ რომ გარშემოს უყელა ხატვარი ყავს მამა, ბიძა, მამიდის მეუღლე ქმარი, სიძე ჩვენი ბატონი დიდი ხატვარია საქართველოს ერთ-ერთი უზარმაზარი. ნათლია ყველა ხატვარი ყავს, მაგრამ იცი რატო იქ შენია, შენ ხელები რო ხატავ, იქ სხვანაირად სწავლობ, სხვანაირად ითვისებ და სხვანაირად ისურვებ შენ ხელა ბავშვები როგორ ხატავენ, ხო? ზოგი კარგად, ზოგი ცუდად და ამას ყველაფერს გინარგინე სწავლობ. და ვეკითხები ჩემს შვილს რომ რამე საბა გეუბნება რომ აი ეს ესე გააკეთე. არა, თავისთვის ის და რაღაცა. ნუ შეიძლება რაღაც ერთი-ორი ჯერ რაღაცა უთხე რომ ეს ესე გაასწორე, ეს გააკეთე, მაგრამ ძირითადად ეთქმა იქით კენჭდა და მე ვთქვი რომ მე ისეთ სტუდიას გავაკეთებ, მე რომ მეც ხო დავდიოდი ხატვაზე პიერნთეს სასახლეში, დავდიოდი უნივერსიტეტის სამხატვრო სტუდია ქონდათ გახსენილი, იქაც დავდიოდი, მაგრამ აი რაც დამაკლდა, აი რაც მინდოდა, რომ აი სხვანაირად მომფერებოდა მასწავლებელი, ხო, სხვანაირად აეხსნა, რომ აი ზალიკო ესე კი არა, აი ესე უფრო ადვილია, აი ეს გვაქონა, აი მე ამას გავაკეთებ და 17 წლის წინ სულ მყავდა 5 ბავშვი. დღეს არის ეს 5 ბავშვი ნელ-ნელა დაემატა და აი 40-მდე რო ქონდა მე ტელევიზიით გავიდა ეთერში ჩემი გადაცემა ვისწავლოთ ხატვა და ამან მოიყვანა ის ზღვა ბავშვებს რომ აი ხატვაზე მინდა მივიყვანო და აი როგორც ცეკვაზე მინდა მივიყვანო და სუხი შვილებს რო ანუ დაბრენდა თუ რა მოვიდა და ეხლა არის აი 350-ზე მეტი ბავშვი. ანუ ამ ხელა დიდი სტუდია მე გონი საქართველოში არ არსებობს და ეგ არის ძალიან კარგი და რატო? ამდენი ბავშვიდან ყველა მხატვარი ვერ გამოვა. ცხადია. აი გამორიცხულია, მაგრამ ის ვიცი რომ კარი ადამიანები გამოვლენ. რატო? რატო ვიძახი ამას? შე რომ ფანქართან, ფერთან, საღებავთან, ადამიანებთან აი ეს საქმე რო უყვარს კავშირი გემოვნება ჩამოგიყალიბდება რაღაცნაირად გაიგებ რა არის მხატვრობა ბევრი რაღაცა სიყვარულს გაიგებ ბევრ ამის ისწავლი რა ადამიანთა ურთიერთობებს ისწავლი და უკვე კარგისკენ დგავნაბიც აი ბევრი მაგალითად ყოფილა რომ მაგალითად ჩხილებს იკვნეთ და გადაეჩვია აი ეს მხატვრობა არის იმ ხელა კარგი რამე რომ კარგია რა. ხატვარი შეიძლება ვერ იყო, მაგრამ აუცილებლად კარგი ადამიანი გამოხო. შესაძლებელი და ადამიანი გამოხო. ხატვის გარდა რამე, ხატვის გარდა რამე სწავლობენ სტუდიაში კიდე?
თუ უშუალოდ ხატვაზე არიან ორიენტირებული? ძირითადად ხატვა, კომპოზიცია, ფერწერა. Გვაქვს ახლა დავამატეთ ძერტვის ჯგუფით თავკე. Ეს ძაა მაგარი რამე, რო ძერწავს ხა ეს ხელი თითები რომ მუშაობს სხვა სხვა სამყაროა. ეს გონებრივ განვითარებაში ძალიან ეხმარება. მაგრამ ისა რა ქვია. Ეს და ქონდა ჩვენ აი მე ბავშვობაში მამაჩემ მუშაობდა კინოსტუდიაში და იმ შენობაში სადაც ქართული მულტიპლიკაცია კეთდებოდა. Და მე 90-იან წლებიდან მეც იქ მუშაობდი და ძალიან მიყვარს ქართული ანიმაცია და დავამატეთ ანიმაციის შემსწავლელი კურსები ხალხს მულტი და რამოდენიმე ამ ჯერჯერობი გავჩერდით, იმიტომ რომ მაგას თავის პედაგოგი ჭირდება და იქ ერთი ორი პედაგოგი, სამი პედაგოგი გამოიცვალეთ და ამ მოსწავლებიდან სამი კარგი ანიმატორი გაიზარდა. საქართველო არის მერვე ქვეყანა მსოფლიოში, სადაც პირველად გაჩნდა ანიმაცია. მერვე ქვეყანა იყო საქართველო. Და იმდენი კარგი მულტფილმი გაკეთებული ქართველებს. აი, რამდენი გვაქვს ჩვენ ნანახი? აი, 50-მდე, ხო? არც კი ალბათ. ხო, აი რომ დათვალო, აი ის ჩამოთვალო, 50-მდე თუ ალბათ. 250-ზე მეტი მულტფილმია გაკეთებული ქართული და ამ ბნელი საზღაურ 90-იანების მერე ხო ყველაფერი გაჩერდა და ქართული კინო და შესაბამისად მულტფილმებიც, ხო? და აი ჩემი ოცნებაა, რომ აი ეს დაიძრას და დაიწყოს რა. კი, რა ახალ ანიმაციას გულისხმობთ თუ იმ ძველის გასაცხლებას? ძველის გასაცხლებას კარგი ამბავი იქნებოდა. და რო იყოს ციფრულად ჩამოდანილი რუსეთშია დიდი ფილმსაცავში მთელი ეს ჩვენი ქართული ანიმაცია. ხო, მაგრამ ეს ჩემი ოცნებაა, რომ ნელ-ნელა ახლები წამოვიდნენ, რომ ისწავლონ რა არის ეს და აი ამ ჩემ ოცნებას მაინც გავაკეთებ სტუდიაში. აი თავარი მიზეზი, თავარი მიზეზი, რატომაც მოვა ადამიანი ან მოიყვანს თავის შვილს თქვენ სტუდიაში, არის ზაა სულაკაური თვითონ. აი თავად თქვენ თუ ხართ, თავად თქვენ თუ ხართ მასწავლებელი, თუ ასწავლით ბავშვებს? ხან ეთერში ვახანი, ერთხე ავიყვანე პედაგოგი, იმიტომ რომ ჯერ მე ვასწავლიდი და მოხდა ისე, რომ პირდაპირ ეთერში აღმოჩნდი და უი გაკვეთილი მაქვს და აქედან დაუქნია ხელი ჩემ მოსწავლებს და მე დამხმარე მასწავლებელი, მე ისე მოხდა, რომ სუ საქმეები მაქვს და ხატვისთვის დრო აღარ იმდენი ბავშვი, რომ ფიზიკურად ვერ ასწავლი და ყავს ჩემი პედაგოგები, თუმცა მე ყველა ბავშვთან ასე ვთქვათ ბავშვს კონტაქტი. სახელზე კი, მაგრამ სახელი გვარი ხანდახა ჩემს წარმოშობა. 350. თან როგორ აიცი, მიდიან, მე ახლები მოდიან, ყველანაირი ასაკის ბავშვი მყავს. დაწყებული 3 წლიდან ყველაზე უფროსი არის 46 წლის. მამაშვილი, დედაშვილი, ბაღაშვილი კი არა, როგორ არის. კარიკატურაზე მინდაუცებათ რომ კითხოთ, ეს განსაკუთრებული სფეროა და ხო, აი საქართველოსში ერთი ძე ჩამოსათვლელი კარიკატურისტები, აი არ არიან. ეს არის უთულესი ხელოვნება. არ როგორ არის, დიდი კარიკატურისტები ყავდნენ, შალვა კიკოძე და შვერლინგი ოსკარი და ინაღარ ყავდა, გიგლა ფირცხალავა და ასე შემდეგ. ეხლა აი კარიკატურა რისთვის არის, რომ ჟურნალ გაზეთებში უნდა დაიბეჭდეს, ხო? ამის მოთხოვნა რატომღაც არ არის. აი ეს ხელოვნება ისეთი ყველა სოფლიოში გაზეთი რო გადაშო პირველ გვერდზე იბეჭდება და იმ ერთი ნახატით უფრო მეტ სათქმელს ამბობ ვიდრე მთელი სტატიით, ხო? ერთი პატარა და ყველაზე საშიში ხალხი არიან კარიკატურისტები. ანუ ისე არ უნდა მოიქცე, რომ ჩემი ფანქრის წერა არ გახდე. ხო, და კიდე ეგეთი არცად არ მითქოს არც ერთ ეთერში. აუცილებლად უნდა გავაკეთო ჩემ სტუდიაში და პირადად მე უნდა ვიყო მასწავლებელი, ვასწავლო კარიკატურის ხელოვნება. ურთულესი ხო არის? თავარია, ქონდეს იუმორის გრძნობა და დაინახო აი რა გააკეთო, რო რა როგორ იმას უქნა, რა ქვია, ადამიანი როგორ გააშარჟო,
რა ნიუანსი დაინახო ან მოქმედება როგორ დაიხატოს და ასე შემდეგ. აი როგორ ხდება შეფათაშორი ძალიან თქვენც ახსენეთ რომ ძალიან რთულია. აი როგორ უნდა მოხდეს ისე რომ არც შეურაცხყოფილი დარჩეს ადამიანი, თან იუმორიც იყოს იქ, თან სასიამოვნოც იყოს. მე მაქვს შეფათაშორის თქვენი ჩემი კარიკატურა თქვენს მიერ შესრულებული. ხო და აი როგორ უნდა გაკეთეს? და ძალიან მომწონს. არ ვიცი. აი ხა არიან კარიკატურისტები რომელსაც რო დახატო კი დარჩები შეურაცხყოფილი. დაჩინი აი ან უბრალოდ ისე მომწონს. როგორი ადამიანი ხარ იმას ხატავ? აი ნებისმიერი მხატვარი რო ხატვის ნამუშევარი ნახო, მაგალითად პიკასო ხო, ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მხატვარი. ყველა ნახატში პიკასო ჩანს. ანუ შე რო ხატავ დოჩანაშვილი რო იძახდა ხოლმე რო ჩვენ გადმომხატველები ვართ ხმ მეთმა რაც შექმნა იმას გადმოვიხატავთ წერით თუ ხატვით და ასე შემდეგ. მე რასაც ხედავ იმას ის გადმომაქ, მაგრამ მე ვცდილობ უტრირება გავუკეთო თუ რაღაც, აი რა გავუკეთო ისეთი რომ თან ეს იყოს, თან სასაცილო იყოს, გინდათ შეურაცხყოფელი თუ არა შეურაცხყოფელი გააჩნია რასაკეთებ. მე რო ეხა ეს როგორ ვთქვა რა ყველანაირად შეიძლება ხატვარი არის ყველაზე თავისუფალი ადამიანი, ყველაზე ისეთი. აი სპეციფიკაა ძალიან საინტერესო, მე პირადად არ ვარ ჩახედული ამ სფეროში. რა განსხვავება კარიკატურისტსა და მხატვარს შორის? ანუ აუცილებლად კარიკატურისტი მხატვარია, ან მხატვარი აუცილებლად კარიკატურის სამხატველი შეიძლება იყოს და შეიძლება თუ როგორ? აი ყველა მხატვარს ზოგს შეიძლება იძახის მხატვარი ვარ, მაგრამ არ მიცდია კარიკატურა. აი ყველა დიდი იმპრესიონისტები ავიღოთ, რა ყველა კარიკატურისტი. ლეონარდო საუცარი კარიკატურებია. ისეთი სახასიათო ტიპაჟები გაგიჟდები. იგივე იმპრესიონისტები მონე, დეგა, ტულუზი. ანუ ყველას აქვს ამის უნარი, რომ მოთხოვნა რო არ არის, ალბათ იმიტომ არ ხატავენ თქვენ ასე. ალბათ ეგ არის. აი მოთხოვნა ხო უნდა იყოს კარიკატურისტი რო გაჩნდეს, სადღაც უნდა დაბეჭდოს თავში ნახატი, ხო? ჩემი პირველი კარიკატურა დაიბეჭდა 95 წელს. კი ვხატავდი მანამდე კინოსტუდიაში ანიმაციაზე რაღაც ერთ-ერთი მულტფილმის დამდგენელი მხატვარი ვიყავი რაღაცებს. მულტფილმების მთავარი მარცვალი არის კარიკატურა. დისნეი კარიკატურისტი იყო და იქიდან პირველი ვინც მულტფილმი დაიწყო ემილ კოლი ფრაგი იყო, კარიკატურისტი იყო. ანუ სასაცილო შენი ნახატი უნდა გააცოცხლო. და მით უმეტეს როცა ცოცხლდება ნახატი, უფ სხვა ბედნიერება, აი ვერ აღწერ ენით როგორი კარგია შენი ნახატი რომ მოძრაობს. და აი ეს ჩემ სტუდიაში ბავშვებს რომ ანიმაციას ვასწავლდი, თავისი ნახატი რომ ის ფოტოს ვერ დახატავენ და ფოტოები როგორ შემოდი. აი გიშსაგავდნენ რაღაც უბედნიერესები იყვნენ ბავშვები. აი ეს ბავშვები რომლებზეც თქვენ საუბრობთ, ეხა 300 ბავშვი ყოსო 300-ზე მეტი. რომელიმეს უცდია კარიკატურა, რომელიმეს დაუხატავს ან ქონია მოთხოვნა რომ მინდა რომ ვისწავლო? კი, კი. სხვათა შორის აი აღნიშნავ რომ კულტურის სამინისტრო აი მთელი საუკუნე არსებობს ქართული კარიკატურა. პირველად მოხდა რომ კულტურის სამინისტრომ ყურადღება გამოიჩინა აი ამ საქმისა, რასაც კარიკატურა ქვია და ამის რას ახით რომ მივაქციოთ ყურადღება და რაღაც პროექტი გაკეთდა და გაკეთდა პირველი ანიმაციის ფესტივალი. ახალგაზრდები შეიკრიბნენ და მასტერ კლასი ჩაუტარეთ მეც და კემომაც, კარიკატურისტია კემო, და პირველი და მეორე ადგილი რა თქმა უნდა დაჯილდო ფესტივალზე როგორც ხდება ხოლმე და ორი კარგი კარიკატურისტი ვიპოვეთ. ერთი ორივე აკადემიის სტუდენტია, ერთი არქიტექტურას სწავლობს, მეორე ანიმაციას. და ნელ-ნელა წარმოაჩინეთ ეს იმედია გაგრძელდება და ეს ხელს შეუწყობს კარიკატურის ხელოვნებას. და კულტურის სამინისტროში მინისტრთანაც ითქვა, რომ უფრო მეტად შეუწყობს ხელს თუ გაკეთდება მუზეუმი კარიკატურის, სადაც ძველი შედევრები რო არსებობს ქართული კარიკატურის შედევრებთან ერთად, ვიღაცას შეიძლება გაუჩნდეს ხატავს სახში, დაუშვათ შენ ხატავ და არავინ არ იცის კაცობრიობა, რომ შენ კარგ კარიკატურებს ხატავ. მოხოლ და გააკეთებ გამოფენას. აი დაუშვათ მე ჩავდივარ სიტყვაზე თქვით რომელიღაც ქვეყანაში და დაგუგლავ და ნახავ არსებობს თუ არა კარიკატურის მუზეუმი და უკვე დახვალ რა თუ გაინტერესებს ეს ხელოვნება რა და
ნებისმიერ შეეძლება ამ მუზეუმში პატარა გამოფენის მოწყობა. ჯგუფური თუ ასე შემდეგ. ამაზე უნდა გითხრათ ხუსუსტად გამოფენები და აქციები, რომელშიც ხშირად იღებენ თქვენი სტუდიის მოსწავლეები მონაწილეობას წლის განმავლობაში. 2021 წელი როგორი იყო ამ ხრივ და პანდემიამ რა თქმა უნდა დაზარალა ეს ფაქტი. აი კი პანდემია ძალიან დაჭყილი და ყველაფერი, მაგრამ აი ხო რჩება ეხლა როდისღაც დამთავრდება ეს პანდემია. ეს ხალხი ეს რო ჩავიკეტეთ, იმდენად მონატერებული ამ ადამიანებთან ურთიერთობას, რომ მოაწყდა ხალხი კულტურას, ზოგადად კულტურას და აი ბავშვი სადღაც უნდა წაიყვანოს, იმიტომ რომ გაჭედეს უკვე ბავშვებმა რა და რომ მოაწყდნენ, აი უკვე მონდომებულები არიან, აი უკვე აი რაღაცა ხდება რა. ხო და მე ის ვერ დავასრულე კულტურის სამინისტროს, აი ძალიან დიდი მადლობა აი ინტერესისათვის, რასაც კარიკატურა ქვია კულტურის სამინისტროს და ვიცი რომ ეს საქმე კარიკატურა არ მოკვდება საქართველოს. პირ გააგრძელებს და ვიღაც ვიღაცა მერინელინა გამოჩნდებია. თქვენი სტუდიაში. ხო და ჩვენ სტუდიაშიც მე აუცილებლად გავაკეთებ აი პატარა ჯგუფს და ნახავ რა რეები გამოდენება რა გამოჩნდება. აი როგორ ფიქრობთ, მაინც 2005 წელს დაიწყეთ სტუდიის გაკეთება, გააკეთეთ სტუდია. როგორ გავიზარდენით? არა, რომელი უფრო რთული იყო, დაწყება თუ წლევანდელი წელი, როგორც პანდემიის წელი? დაწყებასაც თავისი სირთულეები აქვს, რა თქმა უნდა, თავისთავად. საერთოდ არ მიფიქრია. აი თავიდან 80 აი ბავშვობაში ხო ხატავდი კარიკატურებს და 95 წლიდან რომ დაიბეჭდა პირველი კარიკატურა ერთ-ერთ გაზეთში, მე გაზეთ ჩანსის ხატვარი ვიყავი იმ და მე მოვედი მე და ვახტანგ კუცია ვიყავით მარტო კარიკატურისტები რა და მუთაზაბაში და საერთოდ არ მიფიქრია რომ ბავშვებში გადავარდებოდი. საერთოდ არ მიფიქრია რომ პედაგოგიურ მოღვაწეობას დავიწყებდი და სხვათა შორის სამი ძმანი ვარ და სამივე ძმა პედაგოგიურ საქმიანობაში. ჩემი ძმა ტყუპისცალიც ჩემი მასწავლებელი იყო ჩემ სტუდიაში, მე ცალკე გააკეთა თავისი სტუდია ზურიბოქია ბაკურს სკოლის საქმეები აქვს და მხატვრობასთან არა აქვს კავშირი. ან გადავერთვეთ ყველანაირად ბავშვებში, რატო არ ვიცი. ეგრე მოიტანა სიტუაცია. აი ჩემ შვილს წავიყვანე პირველად ხატვაზე, პატარა ბიჭი იყო 8-9 წლის და აი რატო მიყავთ მშობლებს ბავშვები ხატვაზე? ყველა ბავშვი პიკასო თქვა, ჩემი უსაყვარლესი ხატვარია, ყველა ბავშვი არის ხატვარი. თავი მე როგორ დარჩი ასეთად? ანუ ბავშვი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე, ბავშვი ხედვა უნდა ჰქონდეს ხატვრობაში, თუ გინდა რომ ხატვარი იყო. თუ თავდადებით მნიშვნელოვანია რომ პედაგოგი ყავდეს ამ ბავშვს, იმიტომ რომ აი ჩვენ გადაცემის და წყებამდე ამაზე ვსაუბრობდით, რომ აი ცი როგორი რაღაცა საჭიროა გზა გაგიკვალოს. ეხლა მშობელს რომ მიყავს ხატვაზე, კარგია, იმიტომ რომ ბევრი სიკეთე აქვს, რომ ბავშვებს გაიცნო შენაირ აზროვნების ადამიანებს შე ხო ხატო გიყოს, იმასაც ის კარგად ხატავს, ის ძალიან მაგრად ხატავს, ის ვერ ხატავს და ერთმანეთის ითქვიფებიან და სწავლობენ. პედაგოგი ადვილად გაჩვენებს სად არის ყური. შენ რო იცი, ყური აქ არის? არა, აი აი არის ყური. აი მარტივია რა, აი ესეთი ხედვა ასეჭო. აი აბა მორჩი მას, აი მოკი არ მორჩი, აი ყური, აი ეს გააკეთე. აჰა. აბა დაფარე და გამოვიდა ნახ. უი რა кай ნახატი გამოვიდა. ანუ შევნე ასა მოიცა ვაჩვენე ხო? და რა кай რა. ეგი რა კარგად გამოიყურე. მოიცა ესე. აჰა. ანუ მარტივად უნდა მიუდგე საკითხებს. არ არის რთული. ხატვა არის ადვილი, თავი ფანქარი გეჭიროს ხელში. მაგრამ ხშირად მითქვამს მე და ჩემს კოლეგებს, რომ ღმერთმა დაგვსაჯარო მხატვრები ვართ. ხო გაგიკვირდები რა ასქია დაგვსაჯარო ღმერთმა ამხელა ის მოწმობა. აი რაში დაგვსაჯეთში? დღე და ღამე უნდა ხატავ. რაღაცა სულ ოდენავს მაინც რომ მიაღწიო, სულ ფანქარი უნდა გეჭიროს ხელში, სულ უნდა ხატავდე. ანუ თუ ფიქრობ, აი პატარა ახალგაზრდების გასაგონად ვიტყვი და მშობელიც ხო ისმის, თუ გინდა რომ ხატვარი იყო, ძილშიც უნდა ხატავდე, სულ უნდა ხატავდე, აი ნებისმიერ დროს და აი მაგას ბულის ხმობდი დასჯაში. ტელევიზიიდან ტელევიზიაში სირბილიც
ეგეც დაჯა რაღაც დილას რო გამომაქცვინეთ მაგრამ სამგეთ კაი რაღაცები გითხარით და ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ მინდა გითხოთ განსაკუთრებით უყვართ ბავშვებს თქვენ სტუდიაში ყოფნა როგორ ფიქრობთ რა განაპირობებს ამ სიყვარულს გარემო თქვენი პერსონა თუ აი რა აი რა არის იცი ბავშვს ის კი არ ჭირდება აი ესე კი არ დახატე ესე ბავშვს ჭირდება სითბო სიყვარული აი სხვანაირად უნდა მივიდგეთ ან ინდივიდუ ხო ამდენი ბავშვი ინდივიდუალურად რას გულისხმობ იცი აი არ არის ხასიათზე ნატურმორტის ხატვის და ძალაგოთ აბა ყველა ხატავთ ამ ნატურ ეგრე არ შეიძლება აა შენ ის გინდა რომ შენ თავი დახატო კი ბატონო დახატე თავი ისა ანეკდოტი გამახსენეთ ის შვილო ამდენ ხანია ზალიკოს სტუდიაში დადიხედა სუ მე რომ ხატავ დედას რო ხატ კი მაგრამ რას გეუნება ეს რა ვიცი შემოდის და გეუნება დახატე თქვენ დედა და გაი ეს ანეკდოტი მოიშველია იუმორით ან რაც გინდა ის უნდა ხატო აი ოღონდ კი მასშტაბლების იმ გზას უნდა მიყვე ყველა შემთხვევაში რასაც გეტყვის კი უნდა დაუჯერო აი ის კი არა რაც შეგინდა ის იგულაო არა ხატე როგორც გენებოს როგორც შენ გულს უხარია და მე სხვანაირი მოფერება ჭირდება ბავშვს წელა როგორც თქვი სხვანაირად აი მოძებნა ჭირდება აი როგორ უნდა მიუდგე რა ძართულია თუმცა უნდა დაინახო ბავშვი რა უნდა მაგრამ თქვენიც კარგად გამოგდით და ზუსტად ეს არის იმის მოჩვენებელი რომ სტუდიაში ბავშვები აღარ ეწევა სტუდიაში ბავშვები აღარ ეწევა დიდი მადლობა ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ მოდილოცავთ წინასწარ მეზგილებს ახალ წელს და დაგემშვიდობებით და მხატვარი ზალიკო სულაკაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი